ივანე ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში საპროტესტო აქცია გრძელდება. Სტუდენტების ნაწილი კანცლერის თანამდებობაზე წარდგენილი კანდიდატის წინააღმდეგ გამოდის. Solidarobis აქცია გამართა ბათუმშიც, თუმცა ერთიანობა არც აქ დაფიქსირდა. Თანატოლებს სტუდენტური თვითმმართველობა არ შეუერთდა. Საპროტესტო აქცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაციულ შენობასთან გრძელდება. Სტუდენტების ნაწილი კანცლერის პოსტზე გიორგი გაფრინდაშვილის წარდგენას ეწინააღმდეგება. ეს ადამიანი იყო ერთიანი სტუდენტური მოძრაობის წევრი, დამფუძნებელი, პრეზიდენტი ერთ-ერთი, იმისი რა ქვია, თვითმმართველობის ერთ-ერთი განშტოების და იყო წინა ადმინისტრაციის თანამშრომელი და ODR-ის უშუალო კოლეგა. როდესაც აკადემიურმა საბჭომ შეარჩია ერთი კანდიდატი, ეს კანდიდატი უნდა განიხილოს სენატმა. ეს არის კანონიერი გზა იმ შემთხვევაში, თუ პრეტენდენტი თავის კანდიდატურას არ მოხსნის. სტუდენტების აქცია საქართველოს პრემიერ-მინისტრი გამოეხმაურა. გიორგი კვირიკაშვილმა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს თხოვა მაქსიმალურად უზრუნველყოს პროცესის დამოუკიდებლობა. გიორგი გაფრინდაშვილის კანდიდატურის მხარდამჭერებსა და თავად გაფრინდაშვილს კი კანდიდატურის მოხსნისკენ მოუწოდა. მინდა თხოვო საბჭოს წევრებს იმათ, ვინც გიორგი გაფრინდაშვილის კანდიდატურას უჭერენ მხარს და ასევე თვითონ გიორგი გაფრინდაშვილს გაითვალისწინოს არსებული სიტუაცია და იმისათვის, რომ თავიდან იქნას აცილებული რაიმე სახის დაპირისპირება თუ ესკალაცია სტუდენტებს შორის, ახალგაზრდებს შორის, მოხსნას საკუთარი კანდიდატურა არჩევნებიდან. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს სოლიდარობა გამოუცხადეს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა. სოლიდარობის აქციაზე უმაღლესი სასწავლო დაწესებულებების, ეგრეთ წოდებული ODR-ებისგან გათავისუფლება, უნივერსიტეტების ხელისუფლებისგან დამოუკიდებლობა და გამჭვირვალე თვითმმართველობა მოითხოვეს. მინდა, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს მანკიერი პრაქტიკა, რასაც სუსის უშიშროების სამსახურის ჩარევა ქვია საგანმანათლებლო სივრცეში, ამოიძირკოს. ნება გარკვეულ ტიპის ჩარევები სახელმწიფო უწყებების მიერ უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებზე და სტუდენტურ გაერთიანებებს თვითმმართველობის მეშვეობით სახელმწიფო აკონტროლებს ყველა იმ სტუდენტს, რომელიც სწავლობს სახელმწიფო უნივერსიტეტებში. ბათუმში სოლიდარობის აქციას არ შეუერთდა სტუდენტური თვითმმართველობა. რექტორმა კი განაცხადა, რომ უსაფრთხოების საკითხთა ოფიცერი სასწავლებელში მას არ მოუთხოვია. საქმიანობს თუ არა ასეთი კადრი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, შინაგან საქმეთა სამინისტროს დავალებით მერაბ ხალვაში ინფორმაციას არ ფლობს. თბილისის უნივერსიტეტის თვითმმართველობაში რა ხდება, მე პირადად ნამდვილად არ ვიცი, ხო, რა შეეხება ბათუმის სტუდენტურ თვითმმართველობას, სრულიად დამოუკიდებელია, არანაირი უშიშროება არ ერევა ჩვენ საქმეში. საქართველოს სახელმწიფო უშიშროების სამსახური, ასეთი ოფიციალური ინსტიტუტი არსებობს ჩვენს ქვეყანაში, რომლის უფლებამოვალეობა ქვეყნის უსაფრთხოების დაცვა. ეხა ეს სამსახური როგორ ახორციელებს თავის უფლებამოვალეობას, ჩვენს კომპეტენციებს, ჩვენს უფლებებს, ჩვენს პრეროგატივას, რა თქმა უნდა, ცდება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაციასა და სტუდენტებს შორის შეთანხმება ამ დროისთვის მიღწეული არ არის.